Professor Cooley, thank you so Asit much. listin sabchota armiam sakartvelos okupatsia ganakhortsela, rats tsin utsgoda 70 tlian sabchota martvelobas. Ratom unda vitsodet meti chveni tsarsulis am natilis shesakhet da ratoma es dghesats aseti mishnalovani. Nebismieri jubiliaris dro, rodesats vpikrobt tsarsulze, imaze ra mohta da sadvart akhla. Radzalebma moguqvanes akamde, an radzalebi ganagdzoben gavlenis mohtenas sakartvelos demokratiul ganvitarebaze. Sabchota periodi qopilis sabchota respublikabistvis bevris gamsazgvleli periodi iqo. Ase rom am sabchota epokidan tavis daghtseva arts damouqideblobis mopovebis shemdeg iqo advili da zog shemtkhovashi, mat choris sakartveloshi, am periodtan dakavshirebuli problemebi jer kidev gvrdzeldeba. Istoria განსაკუთრებით კი თანამედროვე ისტორია გამუდმებით იცვლება. Ჩვენი გაგება წარსულისა განპირობებულია ახალი ფაქტებით, ახალი არქივებით, ახალი ცოდნით. Ასევე მას ხშირად და აქტიურად აყენებენ ეჭქვეშ სხვადასხვა ქვეყნის, სხვადასხვა ინტერესების მქონე აქტორები, ვისაც სურს ისტორიის ერთი ნაწილის ხაზგასმა, მეორის მნიშვნელობის დაკნინება. Ისტორია არასდროსაა სტატიკური, ის ყოველთვის პროცესა და დინამიკაშია. დავფიქრობ, როცა საბჭოთა კავშირსა და მის მემკვიდრეობაზე ვსაუბრობთ, ამ კუთხითაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. Last year, გასულ წელს გამოკითხვებმა აჩვენა, რომ მოქალაქეთა 40%-ზე მეტი ამბობდა, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა ცუდი მოვლენა იყო. ბევრმა კი უპასუხა, რომ არ იცოდა, ეს კარგი იყო თუ ცუდი. Რა არის ასეთი პასუხების მიზეზი და რამდენად მნიშვნელოვანი ან სახიფათოც კი შეიძლება იყოს ასეთი შეხედულებები? Ერთი ისაა, რომ დრო გადის და ის უშუალო განცდა კომუნისტური პარტიის რეპრესიისა, ინდივიდუალური და საზოგადოებრივი თავისუფლებისა, რომლის პრივილეგიაც ახლა გვაქვს ნელ-ნელა 30 წლის განმავლობაში თითქოს ფერმკრთალდება. Ეს მხოლოდ საქართველოს მახასიათებელი არაა. Წარსულის ნოსტალგია სხვადასხვა დონეზე ვხედავთ ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში, მაგრამ საერთო ალბათ მაინც ის ფიქრია, რომ თითქოს საბჭოთა კავშირის დროს მეტი ეკონომიკური უსაფრთხოება ჰქონდათ და განათლებისა თუ ჯანდაცვის მიმართულებით მეტი გარანტიები არსებობდა. Მეორე, რაც ვფიქრობ ხალხს ამგვარ სენტიმენტს უჩენს ის განცდა, თუ სად იყო ამ კონკრეტული ხალხის ადგილი მსოფლიოში, როცა საბჭოთა კავშირის წევრი იყო. საქართველო ახლა ევროპის გზაზე დგას, თუმცა ტერიტორიული კონფლიქტების გადაუჭრელი საკითხები, რუსეთთან თუ სხვა მეზობლებთან ურთიერთობების თაობაზე კითხვები კვლავ არსებობს. სადაა საქართველოს ადგილი მსოფლიოში? ეს პროცესი თითქოს დაუმთავრებელი ჩანს და ვფიქრობ, ესეც ახდენს გავლენას. ეს საქართველოსთვის რთული პროცესია. მისი გამოყოფა საბჭოთა კავშირიდან ტერიტორიების დაკარგვის დროს უკავშირდება. Მისი სუვერენულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბება მოხდა, მაგრამ მისი სუვერენიტეტი დარღვეულია. ეს კი ეროვნული ტრავმაა. საქართველოს სურს ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ევროპულ სახელმწიფოდ ყოფნა. მას ამ მიმართულებით დიდი პროგრესი აქვს, მაგრამ ჯერ კიდევ არაა წევრობის კანდიდატი. ეს დამატებით გაურკვევლობას ქმნის იმის თაობაზე, თუ სად ვართ სრული ინტეგრაციის გზაზე. Მაგრამ საჭიროა რთული საქმის კეთება, მოქალაქეებისათვის გეოპოლიტიკური ორიენტაციის ახსნა მათ პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით, ახსნა რატომ შეცვლის ეს მათ ცხოვრებას უკეთესობისკენ, როგორ შეუქმნის კეთილდღეობას მათ და მათ ოჯახებს. Რა ახალი განზომილება შეზინა საბჭოთა წარსულის გააზრების მნიშვნელობას იმ ფაქტმა, რომ რუსეთი აგრძელებს ქვეყნის 20%-ის ოკუპაციას, აგრძელებს საინფორმაციო ომს და წარსულის გადაწერას, ცდილობს ეგრეთ წოდებული ალტერნატიული სიმართლის შექმნას და როგორ შეუძლიათ დასავლურ სახელმწიფოებს ამ კუთხით საქართველოს დახმარება? საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი და ეს პრობლემა რეგიონული კონფლიქტია საქართველოსა და რუსეთ შორის. ეს არის ასევე უფრო ფართო კონფლიქტი ევროატლანტიკურ მისწრაფებებსა და რუსეთ შორის, რომელსაც საკუთარი ჰეგემონიისა და პოლიტიკური უპირატესობის დამყარება სურს. 2008 წელს საქართველოსთან ომისას ვფიქრობ, რუსებმა საინფორმაციო ომი წააგეს და კრემლიც მიხვდა, რომ საკუთარი პოზიცია ეფექტურად ვერ წარმოაჩინა. 6 წლის შემდეგ უკრაინასთან დაკავშირებულ ოპერაციებში უკვე რეალური ცვლილებები და დეზინფორმაციის წარღვნა ნახეთ. საინფორმაციო ომი გაძლიერდა და საბოლოოდ ვიხილეთ რუსეთის მიერ, სხვა ქვეყნების არჩევნებში ჩარევაც კი. ფიქრობ, საქართველოს ყველა საშუალება აქვს იმისთვის, რომ ამ გამოწვევას უპასუხოს, ეფექტურად შეაფასოს წარსულის საკუთარი ვეახქმა. რაც შეეხება საქართველოსა და უკრაინის მსგავსი ქვეყნებისთვის დასავლეთის დახმარებას, პირველ ყოვლისა მნიშვნელოვანია მათი სუვერენიტეტისა და არჩევნების მიმართ ერთგულების მხარდაჭერის ხაზგასმა. ასევე მგონია, რომ უნდა ვიპოვოთ გზები იმისა, რომ საქართველო და უკრაინა ევროატლანტიკურ სივრცეში ფორმალური წევრობის მიღებამდეც მეტად იყვნენ ინტეგრირებული. იქნება ეს უფრო ფართო თანამშრომლობა განათლების, ეკონომიკის, კულტურის თუ სხვა მიმართულებით. ბრიუსელსა და ვაშინგტონს ამ ქვეყნებთან ჩართულობის უფრო ყოვლისმომცველი გზა გვჭირდება.